მოგესალმებით გოგათივის ულამაზესი კოლხი ქალი ასე ასათაურებენ 54 წლის ლელა წურწუმიას ახალ ფოტოებს რომელიც ჩვენს გაოცებას განაგრძობს მომღერალი ლელა წურწუმია სოციალურ ქსელში აქტიურობით გამოირჩევა ის დიდ დროს უთმობს ინსტაგრამისა და ფეისბუქის მართვას თავისი პროფესიიდან გამომდინარე ლელას მიმართ ყოველთვის უდიდესი ინტერესი არსებობს საზოგადოების მხრიდან. ისიც თავის ცხოვრების დეტალებს უზიარებს გამომწერებს და გულშემატკივრებს. ლელა სოციალურ ქსელში ახალ ფოტოებს აქვეყნებს, რომელიც საზოგადოებას მის ვიზუალზე კიდევ ერთხელ ალაპარაკებს. Madloba ყურადღებისათვის. Gaziaret video da daelodet siahlebs. Goga TV-ზე.